Sanam kithop asufi zegadaot man unde ushaot tsin khonda chasmuli informatsia 2020 tsels ra evaleba mesame kategorias tro tsaradginos ra tipis informatsia da amistan dakoshirebit khshira dismis khom kithva da shevajamit ames slaidchi ano 2020 tsels rodesat tsaradgens meotkhe kategoriis satsamo finansur angarishkebas maunda tsarmodginos informatsia shesadaris periodebtan ertad rats gulis khoms ro როდესაც ჩვენ წარვადგენთ ფინანსური მდგომარეობის ანგარიშებას, ფინანსური მდგომარეობას წარვადგენთ სამ პერიოდზე, როგორც სლაიდზეა მოცემული, ანუ 2020 წლის ბოლო, 19 წლის ბოლო და 18 წლის ბოლო და თუ რა თქმა უნდა თქვენ გაქვთ წინ წლებში შევსებული ეს ინფორმაცია, მაშინ ავტომატურად წამოიღებს პროგრამა შევსებული ინფორმაციას გულისხმობ 18 და 19 და მხოლოდ 20 წელი გექნებათ დასამატებელი. რა შეიძლება უკვე მოგება ზარალის ანგარიშებას და იმ შემთხვევაში თუ ავსებთ ნებაყოფლობით ფულად სახსრებს იმას წარმოადგენთ 2020 და 2019 წლებზე. სისტემაშიც როდესაც შევალთ, სისტემაშიც დაინახავთ იქ, რომ აი სამ წელზე სამ სვეტს აგენერირებს სისტემა, რომ წარმოადგინოთ ფინანსური ანგარიშება. ეს პატარა შესავლის სახით რა უნდა წარმოადგინოთ მოთხე კატეგორიებმა 2020 წელს. და ახლა როგორც დათომ თქვა, გადავდივართ კითხვა პასუხის წესში. ლაბოდიში აი წინა სლაიდზე დავამატებ, ხშირად გვეკითხებიან ხოლმე, აი ვინც 18 წარადგინა, პირობითად ან 19, ეხა სტანდარტი რო შეიცვალა. სტანდარტი რო შეიცვალა, თავიდან მოუწევთ თუ არა წარდგენა ან ძველი ანგარიშების შეცვლა და ამაზეც თვალსაჩინოთაც გაჩვენებთ, მოკლე პასუხი არის რომ არა, არ მოგიწევთ თავიდან არაფრის შეცვლა. რომ ყველაფერი მოხდება 2020 წლის ანგარიშგებაში ყველაფრის ჩასწორება და ამასაც გაჩვენებთ როგორ მოხდება ეს. კარგი, დავიწყებ მაშინ პირველი კითხვით. პირველი ახლა როგორ ხდება ადმინისტრატორის ცვლილება ამ საკითხს და ამასთან დაკავშირებით ფიქრობ ალბათ უფრო კარგი იქნება თუ უშუალოდ სისტემაში ნახავთ როგორ უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, ამიტომ მოდით მე გავაზიარებ სისტემას და ვეცდები რომ სულ ყოფილად გაგცეთ ამაზე პასუხი. მოკლედ, ანუ ადმინისტრატორთან დაკავშირებულ საკითხებს, როგორ ვახდენთ ზოგადად პროექტში ჯერ რეგისტრაციას, როდესაც გავდივართ ერის ავტორიზაციას და შევყავს ერისის ავტორიზაციით საწარმოს საიდენტიფიკაციო კოდი და პაროლი, ამის შემდგომ გამოდის ფანჯარა, სადაც ვახსენებთ უკვე ჩვენს მონაცემებს და ამით იწყება უკვე ადმინისტრატორის რეგისტრაცია სისტემაში. ამ შემდგომ, როდესაც ჩვენ უკვე ჩვენ მომხმარებელს შევქმნით სისტემაში და გვექნება ჩვენი პაროლი და მომხმარებელი, როდესაც შევდივართ სისტემაში, უკვე აი ამ რაღაც ორგანიზაციაზე ვართ მიბმული როგორც ადმინისტრატორი. ანუ ადმინისტრატორი არის ის ადამიანი, ის უფლებამოსილი პირი, რომელიც პირველად არეგისტრირებს საწარმოს სისტემაში. ამ შემდგომ უკვე ყველანაირი მომხმარებლის მართვა ხდება, აი მომხმარებლის, ნახეთ აქ არის სამი ჩანართი: ანგარიშგებები, სანქციები და მომხმარებელი. ყველა მომხმარებლის მართვა ხდება უკვე აი ამ ჩანართიდან. სისტემას, ესა სისტემაზე საწარმოს დროის ნებისმიერ მონაკვეთში ყავს მხოლოდ ერთი მომხმარებელი. ან არ ყავს, ან ყავს მხოლოდ ერთი მომხმარებელი, არა ადმინისტრატორი და დანარჩენი ტიპის მომხმარებელი, ბუნებრივია შეიძლება ბევრი იყოს, იმდენი რამდენადაც ჩვენ დავამატებთ. ეხლა, როდესაც პირობითად ეკატერინე არის რაღაც ამ საწარმოს ადმინისტრატორი, გვინდა რომ ეკატერინე ჩავთიშოთ და იყოს პირობითად სალომე. შევდივართ პირველ რიგში, უფრო სწორედ თვითონ ეკატერინე შედის აი ამ მომხმარებლის ნაწილში და აი აქ ხედავთ თქვენ არ არის აქტიური. აი ამ ღილაკს ამურთავს და როგორც კი დაბოჭებს შენახვა ღილაკს, უბრალოდ მე ახლა ამას ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ მე სხვა იმების ჩვენება გამიჭირდება თქვენთვის, ადმინისტრატორი რო ვერ ვიქნები, ვერ შემოვალ ამ საწარმოში. ანუ ამურთავთ ღილაკს აქტიური, დავაჭებთ შენახვა ღილაკს და როგორც კი შევინახავთ, ეკატერინე უკვე აღარ არის ამ საწარმოს ადმინისტრატორი. რაც შეეხება ახალი ადმინისტრატორის დამატებას, ახალი ადმინისტრატორი თვითონ ეს ადმინისტრატორი გადის პირველად რო ვაკეთებთ ერის ავტორიზაციას იგივე პროცედურას თავიდან და აი ამ საწარმოსთვის ხდება უკვე ადმინისტრატორი. ეს ყველაფერი ანუ დეტალურად ინსტრუქციულად გაწერილი არის ჩვენს წარდგენის წესში, რომელიც აქვე არის ამ სისტემაზე მიმიკული ანგარიშების წარდგენის წესი და ამავდროულად შეგიძლიათ ჩვენს ვიდეო ინსტრუქციებში მართალი ამ ვიდეო ინსტრუქციებს ვანახლებ, თუმცა ადმინისტრატორის რეგისტრაციის ნაწილში ცვლილებები არ განხორციელებულა, ამიტომ შეგიძლიათ ჩვენს ვიდეო ინსტრუქციებში ციხეოთ.
tu raime, asta e un cod tehnic uri, șeferheba, ahmăcite, am administratorii signalului, sfatul, pismul, formulis, registrații, sasa, pirobitat, activații, muli, armii, oameni, zi, ana, se șemtcon, șeficiat, mupțelor, trans, asta e un cod, robot, sa informații, mail, zi, info, report, obcize, da, trans, tehnic uri, cupit, ahmăcite, tu rat, cum de tehnic uri, raime, tipi, șeferheba, magram, tu, ravat, procedură, cum de gata, mașin წესი დაგეხმარება ადმინისტრატორის ცვლილებასთან დაკავშირებით. Ეს არის შემოვიდა კითხვა ნელა მომხმარებლის სახელის კორექტირება ცვლილება თუ შეიძლება. კი, ძალიან აი ნახეთ მომხმარებელში, როდესაც გადავალთ აი ეს როდესაც გადავდივართ, ნახეთ ის მომხმარებელი, რომელიც არის აქტიური, ყველა ასეთი ტიპის მომხმარებელს აი გვერდზე აქვს ღილაკი რედაქტირების. Როგორც კი დავაჭერთ რედაქტირების ღილაკს, აი აქ არის ყველაფერი. ეგ შემიძლია პირობითად სალონში შევცვალო, შემიძლია გვარით შევცვალო, მობილურიც კავშირი აქტიურია თუ არა, აქტიურობით ვრთავ, ან აქტიურობის კავშირი ნიშნავს, რომ ეს მომხმარებელი მიბმული არის თუ არა, ხედავს თუ არა აი ამ საწამს, თუ ამორთავ, შემიძლია ამით ჩავთი შემომხმარებელი, თუ აქტიურია, ამით გააქტიურებულია ეს კავშირი, ანუ ხედავს ამ საწამს. Da, asta e ce mi-a zis, redactorul tău, operatorul tău, da, tu am dat valie, da, ce e na fafilat, da, cu amisi informația, ce e na fulia, nici ar mai trebui, adis, ce e na fulia informația sistemului. Anu pira din nombri studiu, ce e ceva, da, am colapers administratorii, a gete, scom? Am ყველა ფერს არა პირადი ნომრის ცვლილება არ შეიძლება, დანარჩენი სხვა იმის სხვა პარამეტრების ცვლილება არის შესაძლებელი. Ანუ პირადი ნომრი იქნება საწარმოს მომხმარებელი სისტემაში, რომელიც ავთენტიფიკაცია უკვე მოხდა. Ერთადერთი რაც ჩვენ შეგვიძლია, შეგვიძლია რომ ჩავთიშოთ კავშირი, მაგრამ პირადი ნომერს ვერ შევცვლით, იმიტომ რომ პირადი ნომერი პირველად როგორც კი გაივლის ავთენტიფიკაცია სისტემაში, ეს მომხმარებელი უკვე არსებობს სისტემაში და ამას ვეღარ აფერს დავარცხავ. Ეს არის უნიკალური, რითაც ახდენს სისტემა იდენტიფიცირებას. Მაგრამ დანარჩენი მობილური სახელი გვარი და ელფოსტა და როლი ასევე შეგვიძლია რომ დავაკორექტიროთ. Კი, რა შეეხება დავით შენ კითხვას, ვინ ახდენს ამ ცვლილებას სისტემაში, ადმინისტრატორს აქვს ამ სისტემის ანუ ამ ნაწილის ცვლილების უფლება. Როგორ შევცვალოთ პირადი ნომერი კომპანიის საიდენტიფიკაციო ნომრით? თქვენი პირადი ნომერი საიდენტიფიკაციო ნომრით რატომ უნდა შეიცვალოს? ვერ ხვდები, იმიტომ რომ კომპანიას აქვს თავისი ნომერი და რეგისტრირდება და ლელა დავაზუსტებ, ანუ აქ იგულისხმება სავარაუდოდ, როდესაც თავდაპირველად რეგისტრირდებიან, ანუ არეგისტრირებენ კომპანიას, ხდება მხოლოდ ადამიანის პირადი ნომრით დარეგისტრირება. ეს რო განვარდოთ, ხო, ანუ კომპანიის საიდენტიფიკაციო კოდით რეგისტრაცია რეპორტალზე ვერ ხდება. აი ეს კითხვა არის სავარაუდოდ. ანუ ამ კითხვასთან დაკავშირებით, ანუ როდესაც პირველად გავდივართ ერეს ავტორიზაციას, აი ამ პროცედურას, იქმნება ორი მომხმარებელი. ერთი იქმნება თქვენი როგორც ბუღალტრის მომხმარებელი, ანუ ადმინისტრატორი, რედაქტორი და ასე შემდგომ, ის როლი რა როლიც თქვენ გაქვთ და მეორე ცალკე იქმნება საწარმოს საიდენტიფიკაციო, ანუ საწარმოს მომხმარებელი. საწარმოს მომხმარებელი თქვენი პირადი ნომერი ვერ იქნება, იმიტომ რომ ამის ავთენტიფიკაცია სისტემა გადის RSS სისტემასთან და პირადი ნომრით ვერ მოხდება საწარმოს დარეგისტრირება. იქნება ორი ტიპის მომხმარებელი, ასე ვთქვათ, საწარმოსი და თქვენი. ეს ორი ერთმანეთში არ უნდა შეიცვალოს. Თქვენ თქვენი მომხმარებელი გაქვთ საწარმოს საწარმოსი და თუ რაიმე ტექნიკური ხარვეზის გამო რაღაცნაირად ეს აღრეულია ერთმანეთში, მაშინ გთხოვთ რომ მოგწეროთ ისევისა და ჩვენი ტექნიკური ჯგუფის დახმარებით შევძლოთ ამ მონაცემების გასწორებას. მაგრამ როგორც წესი თქვენი პირადი ნომერი არ უნდა შეიცვალოს კომპანიის საიდენტიფიკაციო ნომრით. Video instrucțiile de pe site YouTube ar trebui să romelit activurile, tunza dar gamondinari care dau un sistem așa și răgat carcoului canalul de biblioc, amitam axal pachet, tunza de pe da imediat domne pro, mom de unul cuire să argă dau și alătă, mom de unul cuire să bolosti sub aia axali video instrucțiile de aici de pe să dat detaliura dar își se tira răgat să biaxnul. Tunza video instrucțiile să tau idam anevot ideea de falul meu pro angajat că bist artist, eschi muflobriva titaul. Tepi de titlul Nabiji are sahsni, rogom, da, moahtina, satama, navigația sistemului.
2019 წლის მეოთხე კატეგორიის ანგარიშდება წარმოადგენს ნებაყოფლობით ციფრულ ფორმებში ფინანსური მდგომარეობის ანგარიშდებაში დაუშვი ტექნიკური ხასიათის შეცდომა. Რაღაც 30000 ლარის ნახლა ჩავწერა, ნუ მოკლედ დააკლა 1 ნომი. Ახლა 2020 წლის ანგარიშგებაში შესადარის ინფორმაციაში 2019 წელს წერს სწორ რიცხვს. უნდა გამოვითხოვოთ 2019 წლის ანგარიშგება შევასწოროთ და თავიდან გადავაგზავნო, თუ არ არის საჭირო 2019 წლის კორექტირება. ანგარიშგებების ნაწილზე გადავამოწმოთ მე რამდენი ზომით კატეგორიის არის, აი ზუსტად მეოთხე ზომით კატეგორიისა და გადავდივარ ციფრულ ფორმებში, სადაც მეოთხე ზომით კატეგორიის ფინანსური ანგარიშგება უნდა იყოს დაგენერირებული. მოკლედ, აქ ახლა პირობითად რიცხვებია, მაგრამ ჩავთვალოთ, რომ აქ წერია 2020, 19 და 18 წელი. როდესაც ჩვენ რაღაც გარკვეულ შეცდომას დავუშვათ წინა წლის ანგარიშგებაში, არ არის აუცილებელი კი არა და თვითონ სტანდარტი გვეუბნება, რომ ეს არ უნდა შევასწოროთ, როდესაც გავგზავნით და უკვე გასაჯაროდება ჩვენს ფინანსურ ანგარიშგებაში, არამედ გვაქვს ორი ესეთი მუხლი, ეს არის გასული პერიოდის შეცდომების გასწორების გავლენა მოგებაზარალის ანგარიშგებაში და თუ რაღაც სახელმწიფო პოლიტიკის ცვლილება გვაქვს, ასევე სახელმწიფო პოლიტიკის ცვლილების გავლენა. აი ამ მუხლის დახმარებით 2020 წელს ვასწორებთ იმ შეცდომას, რაც ჩვენ დავუშვით 2019 წლის ანგარიშგებაში. ანუ შესადარის პერიოდში აქ კი არ ვქნით მონაცემს, არამედ 2020 წელს ვცვლით, ანუ სწორ მონაცემს წერთ, რა მონაცემიც ჰქონდა, უნდა ყოფილიყო დაწერილი, ბალანსის მუხლი იქნება თუ რაიმე სხვა ტიპის მუხლი იქნება და იმის მოკორესპონდენტო ნაწილს, აი ამ გასული პერიოდის შეცნობის გასწორების გავლენის მუხლით ვასწორებთ უკვე 2020 წლის ანგარიშგებაში. ამას მოითხოვს თვითონ სტანდარტი. ანუ ჩვენ არამცდუ 2019 წლის ანგარიშგება არ უნდა გამოვითხოვოთ და არ უნდა გამოვასწოროთ, არამედ შესადარის პერიოდშიც არ ვიხედით ამ მუხლს 2020 წლის ანგარიშგებაში ал პერიოდში ვასწორებთ აი ამ შეცდომას. კარგი, გავაგრძელოთ. 2019 წლის ფინანსური ანგარიშგება ჩაბარებულია, ხო არ იქნება საშუალება ეხლა გაიხსნებოდა 2018 წლის მონაცემები ჩაჩდება ფორმაში, მოხდეს მაქვე ჩასწორება და ცალკე ხარვეზზე გამოთხოვა არ დაგჭირდეს. მოკლედ, ეს კითხვაც მე მგონი მოვიცავით ზედა კითხვის პასუხში, წინა წლების ჩაცდებულ და ჩაბარებულ ინფორმაციას არ ვეხებით, არაფერი არ ზუსტდება, არაფერი არ სწორდება. თუ რამე შეცდომა გვაქვს დაშვებული მიმდინარე პერიოდში, ვასწორებთ ამ შეცდომას, იმ მუხლით, რა მუხლით გაჩვენეთ და გავიარეთ სისტემაში, რაც შეეხება ანუ წინა წლების ინფორმაციას, იმას ვტოვებთ ისე, როგორც არის შეცდომა. აქვე დავამატებ პატარა, ანუ თუ დაუშვათ ოქტომბერში წარადგინეთ ანგარიშგება და პირობითად ნოემბერში აღმოაჩინეთ შეცდომა, შეგიძლიათ გამოითხოვოთ ანგარიშგება და ხელახლა წარადგინოთ, თუმცა თუ შეცდომა არ არის არსებითი, ჯობია შემდეგ წლის ანგარიშგებაში მოხდეს ჩასწორება. კარგი, დავაგრძელოთ მაშინ, როგორ შეიძლება შეპოსოს 2018 წლის სხვა ბუღალტრის მიერ გაგზავნილი ფორმების გადმოტანა ახალ 2020 წლის გადასაგზავნ ფორმაში. მოკლედ, არ აქვს მნიშვნელობა, რომელმა ბუღალტერმა გააგზავნა ანგარიშგება, ამას არ უყურებს სისტემა. თუ აი ამ საწარმოზე, ამ საწარმოს, საწარმოს მომხმარებელს გაგზავნილი აქვს 2018 წლის ანგარიშგება, 2020 წლის ანგარიშგებაში შესადარის პერიოდში, ანუ 18 წლის სვეტში, სისტემა წამოიღებს ავტომატურად ამ შეგზავნილ მონაცემებს. ანგარიშგების განმარტებითი შენიშვნები დეტალურად რომ გავიაროთ და აი ხა ალბათ სისტემაშივე აჯობებს რომ გავხსნათ ეს გამარტივი შენიშვნები და გავიაროთ დეტალურად, თუმცა აქვე აღნიშნავ რომ სავარაუდოდ ეს გამარტივი შენიშვნა ძალიან დიდი რაოდენობის საწარმოებს საერთოდ არ ეხება. მოკლედ, როგორც სტანდარტი აქვე უცბად კითხვა შემოვიდა რომ ყველა ანუ აი ბალანსზე რო გადავიდეთ ყველა მაგალითად ყველა აუცილებელია თუ არა ყველა მუხლი შევსება, რა თქმა უნდა, თუ თქვენ ეს მუხლი არ აგაქვთ, 0 უნდა ჩაწეროთ, ან ავტომატურად დაგხვდებათ აკერ, ხედავთ რომ ნულიანები გხვდებათ და თუ გაქვთ, რა თქმა უნდა შეავსოთ. ანუ პირობითად თუ გაქვთ სავაჭრო მოთხოვნები, არ უნდა გაერთიანოთ
სხვა მუხში, ანუ აი სხვა რაც არის, ანუ კიდე ქვევით არის სხვა მოკლევადიანი აქტივირება. არა, აი ხო, თუნდაც. არა, ქვევით უნდა იყოს სხვა გრძელვადიანი. გრძელვადიანი და კი, ზემოთ არის კიდე სხვა მოკლევადიანი აქტივები. არ უნდა გაერთიანოთ ის მუხლები, რაზეც გვაქვს ცალკე გამოყოფილი. სხვა მეტი აქ დიდი, ასე ვთქვათ, შინაარსი აღარ აქვს. გამარტებითი შენიშვნები. მოკლედ, როგორც სტანდარტი გვეუბნება და თუ არ ხდები ზეპირად არ მოხდეს, მაგრამ მესამე განყოფილებაში არის ძირითადი ანგარიშგებები, მოცემული და გამარტებითი შენიშვნები, რაც უნდა წარადგინოს მეოთხე კატეგორიის საწარმომ და იმისთვის, რომ ამ გამარტებითი შენიშვნების წარდგენა გაგვემარტივებინა თქვენთვის, ფაქტობრივად კითხვა-პასუხის რეჟიმში არის მოცემული გამარტებითი შენიშვნები. ანუ პირველად ნახეთ, როგორ ვახსოვთ. შეასეთ იმ შემთხვევაში თუ, ანუ იმ შემთხვევაში ვახსოვთ თუ გვეხება, ანუ თუ ასეთი ტიპის ტრანზაქცია, ეკონომიკური მოვლენა გვაქვს საანგარიშგებო პერიოდის განმავლობაში. საწარმოს აქვს ნებისმიერი სახის ფინანსური ვალდებულება, გარანტია ან პირობითი ვალდებულება, რომლებიც ასახული არ არის ფინანსური მდგომარეობის ანგარიშგებაში. ეხლა აქ ალბათ ვერ გავშლით ჩვენ რას ნიშნავს ფინანსური ვალდებულება, გარანტია და პირობითი ვალდებულება, ტრენინგში გადავიჭრებით. მაგრამ ამასთან დაკავშირებით არის სპეციალური განყოფილება მეოთხე კატეგორიის სტანდარტში და რო წავიკითხოთ, იქ მივხვდებით რას ნიშნავს აი ესეთი ტიპის მოვლენები. თუ გვაქვს ისეთი ტიპის მოვლენა, რომელიც არ არის ბალანსში ასახული და იქ წერია რა შემთხვევაში უნდა ასახოთ ბალანსში და რა შემთხვევაში არ უნდა ასახოთ, მაშინ ასეთ შემთხვევაში ვახსოვთ ამ გამარტების შენიშვნა. ნებისმიერი ფინანსური ვალდებულების გარანტიის ან პირობითი ვალდებულების ჯამური თანხა. წერთ მიმდინარე საანგარიშგებო პერიოდისთვის და შესადარისი საანგარიშგებო პერიოდისთვის. ამის შემდგომ კითხულობთ მეორე კითხვას. საწარმოს აქვს ნებისმიერი სახის ფინანსური ვალდებულება, გარანტია ან პირობითი ვალდებულება, რომელიც მიეკუთვნება პენსიებს ან უკავშირდება მშობელ საწარმოს, შვილობილ საწარმოს ან მეკავშირე საწარმოს. თუ ასეთი გვყავს, თუ არ გვყავს არც მშობელი, არც შვილობილი, არც საერთოდ საპენსიო ნაწილი გვაქვს, მაშინ ბუნებრივია საერთოდ არ გვეხებას, მაგრამ თუ გვაქვს ასეთი და რაიმე ტიპის ფინანსური ვალდებულება, გარანტია ან პირობითი ვალდებულება ახლავს ამ ყველაფერს, მაშინ ამ ინფორმაციას შლით შემდგომნაირად. ანუ მიმდინარე და შესადარისი საანგარიშგებო პერიოდისთვის უნდა ჩავშალოთ მშობელ საწარმოზე რამდენი გვაქვს, შვილობილზე რამდენი, პენსიაზე თუ გვაქვს ეს რამდენია და მეკავშირე საწარმოზე რამდენი, ანუ თითოეული ჩაშლისთვის ან ვაკეთებთ ცალსაკე. თუ არ გვაქვს ლელა ბოდიში ჩაგეჭრებით აქვე, ანუ მოდით რომ დავაზუსტოთ, ეს 2019 და 20 წელი, ანუ მთლიანად წლის განმავლობაში გაცემულ ვალდებულებაზეა საუბარი, თუ წლის ბოლოს არსებულ ნაშთზე არის? წლის ბოლოს არსებულ ნაშთზე არის საუბარი. აი აქაც არის, აი ნახეთ, გაცემული ავანსის თანხა, აი ქვემოთ უკვე თქვენ რომ გადადიხართ ამ გაცემული ავანსის თანხაშიც ნაშთი უნდა ჩავწეროთ 19-ის და 20-ის ბოლოს, თუ მთლიანად წლის განმავლობაში რაც გაიცა. იმიტომ რომ ცოტა ისეთი ერთ ნაშთებს. ნაშთებს. რატომ იცით, აი ქვემოთ არის მერე ალბათ ეს გაცემა და დაფარვა ალბათ სესკთან დაკავშირებულია, იმიტომ რომ გაცემული ავანსი იმ ადგილში, სადაც პერიოდის ბრუნვა იქნება ჩასაწერი, მაგასაც მიგითითებ, ამ შემთხვევაში ნაშთები იწერება. ანუ გაცემული ავანსის თანხა რო დავაზუსტოთ ბატონო დავით, აქ წერთ ნაშთი, რაც გვაქვს წლის ბოლოს და არა მთლიანი წლის განმავლობაში რა მქონდა და რა მოუწვი. ნაშთი, დიახ. კი ბატონო, დიდი მადლობა. იგივენაირად ეს არის საწარმოს და ის სალომე შენ კითხვას მოყვება ზუსტად ეს ნაწილი. რომ საწარმოზე გაცემული აქვს ავანსი ან კრედიტი სახელმძღვანელი ან და სამეთვალყურო ორგანოების წევრებზე. აი აქ ყურადღება გაომახვილოთ. ბოდიში კოლეგებო, შეგიძლიათ რამე რო არ შეგვეშალოს, ოდნავ ლელა შეგიძლიათ ზემოთ ახვიდე, ზემოთ. ნაშთი აქ უბრუნვა ერთი წამით მესამე განმარტებით შენიშვნა, ხო? მესამე სამით. აი ერთით ზევითაც რო ავიდეთ ბოდიში. არა, ზემოთ, ანუ დასაწყისში. ა. აჰა. მე მგონი არასწორად გითხარით. ჩამოდი ლელა ქვემოთ. კი,
გაცემული თანხა ნიშნავს პერიოდის განმავლობაში გაცემულს. გაცემულს და არანაშს. არანაშს, დიახ. კი ბატონო. იმიტომ რომ აქვე გვაქვს დაბრუნებული თანხაც და ჩამოწერილი თანხაც და პერიოდის ერთი წამი. ბოდიში ჩაგეჭერი. აი ზედამუხლებში რაც გავიარე, ესენი იყო ნაშთები. დიახ, აშკარად, აშკარად ეგრე არის, კი. დიახ, დიახ. ეს არის ნაშთები და ეს მეორე ნაშთები თუ შენიშნა არის. და აქწერია გაცემული ავანსის თანხა, მაგრამ პერიოდის ბოლოს დასაფარი ნაშთი, ან ნაშთებზე ცალკე არის ჩა, ან ჩა. დიახ. ხო. კი ბატონო. ანუ გაცემულში იგულისხმა მთლიანად რაც იყო და მერე ნუ ნაშთი თუ დაგრჩა. სადაც წერია ნაშთი, იქ არის ნაშთი და სადაც წერია გაცემა, იქ არის გაცემა. დიახ, ეგრეა. კარგით. კარგით. მოკლედ, აქ არის ხელმძღვანელებზე და სამთვალყურე ორგანოს წევრებზე თუ გვაქვს გაცემული, ოღონდ აქ ყურადღება მივაქციოთ, რაიმე ტიპის სესხი თუ გვაქვს აღებული ან რაიმე ტიპის ავანსი თუ გვაქვს ესე გადახდილი, ის არ შედის აქ უშუალოდ ხელმძღვანელებზე ან სამთვალყურე ორგანოს წევრებზე რაც გვაქვს, რაც მეეჭება, რომ დიდი რაოდენობის საწარმო საერთოდ ქონდეს. და მოკლედ, აქ არის ჩაშლილი გაცემული ავანსის თანხა, რა თანხა გავიცით ავანსში და როგორც უკვე დავაზუსტეთ და დავზუსტებით პერიოდის განმავლობაში კრედიტის თანხა, თუ რაიმე კრედიტი გვაქვს, საპროცენტო განაკვეთი რაც არის ამ კრედიტზე. აი აქ დავაზუსტებ. თუ რამოდენიმეა და სხვადასხვა პროცენტია გაცემული, საშუალო შეწონილ პროცენტს წერთ ამ გრაფაში. აი ამ გრაფაში. ანუ გასაშვალოა. დიახ, და ნელა ბოდიში სანამ ქვევით წავალთ კიდე პერიოდულად შემოდის კითხვები და მე ჩატში იკარგება და მირჩევნია უცბად უპასუხოთ, რომ არ დაიკარგოს. რას ნიშნავს უკავშირდება პენსიებს? აი ზევით უცბად გეტყვით, თუ გაქვთ ისეთი საწარმოს აქვს ისეთი პირობა მიცემული თანამშრომლისთვის, რომ გარკვეული ასაკის შემდეგ მას გადავდის პენსიას და ეს ვალდებულება არ აქვს აღრიცხული თავის ბალანსში, მაგრამ ცალკე აღრიცხავს, აუცილებლად აქ უნდა დაწეროს თუ აქვს ესეთი ვალდებულება. თუმცა ეს არის ევროკავშირის მოთხოვნა, აღნიშნული განმარტებით შენიშვნები ევროკავშირში, ეს ხშირი შემთხვევა საქართველოში, ეს ნაკლებად ხდება, ამიტომ ამბობთ, რომ შეიძლება ბევრი საწამ უმეტესობისთვის არ იყოს ეს აქტუალური. კარგით, გავაგრძელოთ. აჰა. მადლობა. სხვა მნიშვნელოვანი პირობა, აი რაიმე ტიპი, აქ უკვე ტექსტობრივი ველია ჩასაწერი, აი ნახეთ 120 წელი არ არის ცხობრივ მონაცემებს, რაიმე განსაკუთრებული პირობა თუ ახლავს აი ესეთი ტიპის გაცემულ ავანს ან კრედიტს, მაშინ ასეთ შემთხვევაში ტექსტობრივად ვუჩითებთ აი ამ პირობას, დაბრუნებული თანხა თუ რა თანხა დაგვიბრუნა პერიოდის განმავლობაში, ჩამოწერილი ან გაუქმებული თანხები თუ რაიმე ტიპის თანხა ვაპატიეთ და ბოლოს რაც არის დასაფარი ნაშთი, უკვე საბოლოო ნაშთს წერს, რაც დაგრჩა ბალანსზე, აი ამ თანხას უთითებთ აქ. საწარმოს აღებული აქვს ხელმძღვანელი პირების ან სამთვალყურო საბჭოს წევრების გარანტიის მეშვეობით ნებისმიერი სახის ვალდებულება, მაშინ ასეთი ვალდებულების თანხას უთითებთ და თუ გარანტია გვაქვს აღებული, მაშინ გარანტიის თანხას უთითებთ. შეახსებს იმ შემთხვევაში, თუ ეს უკვე მესამე ის არის, რა ქვია, მესამე განმარტებითი შენიშვნა, მეორე დავასრულეთ საწარმომ ან შეიძლება დავაზუსტებ ზედა ცხრილს, რომ აი გარანტიებზე, ანუ თვითონ აქ ვართ, ხო? ამ ცხრილს ვავსებთ იმ შემთხვევაში, თუ გვაქვს გარანტია აღებული ჩვენი ხელმძღვანელისგან ან სამთვალყურო საბჭოს წევრისგან. ანუ შესაბამისად ორივე სვეტი ივსება, გარანტიის თანხა რამდენია და ვალდებულების თანხა. ანუ მაგალითისთვის შეგვიძლია ვთქვათ ბატონ დავით, რა შეიძლება, რომ აი მაგალითად შეიძლება საწარმო იღებს 500000 ლარს სესკს და აქედან სამთვალყურო საბჭოს წევრი ან ხელმძღვანელი პირი თავის პირად გარანტიას სიტყვაზე ნახევარ თანხაზე ავცელებს. ამ ასეთ შემთხვევაში 500000 ლარი ჩაიწერება ვალდებულების ნაწილში და 250000 ლარი გარანტიის ნაწილში. მეოთხე კატეგორიის ფასში, ან ფასში არა, ამ შემთხვევაში სტანდარტში გამოიყენება თუ არა ძირითადი საშუალებების გადაფასების მოდელი და როდესაც 2018 წლის 1 იანვრისთვის ანგაჟებაზე გადასვლის თარიღი, ვაკეთებ ძირითადი საშუალების სწორი საბაზრო ღირებულების შეფასებას, ეს ნამეტი გადაფასების რეზერვში უნდა ავსახოთ თუ გაუნაწილებელ მოგებას ემატება.
შეიცვალა სტანდარტი, ვფიქრობთ, უფრო გამარტივდა და გადაფასება ხდებოდა მხოლოდ ბიოლოგიური აქტივის და ესეც მოხდება აწი მოგებაზარალის გავლით. გადაფასების რეზერვს, როგორც ასეთი, აღარ გამოვიყენებთ ჩვენ ანგარიშგებაში. რაც შეეხება 2018 წლის 1 იანვარს, ან ასევე დავამატებ, რომ 31 დეკემბერსაც, 2018 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით შეგიძლიათ გადახვიდეთ სტანდარტზე. ეს ორი თარიღი არსებობს, სტანდარტში არის მითითებული. შეგიძლიათ შეაფასოთ თქვენი, გადააფასოთ თქვენი ძირითადი საშუალებები და სხვაობა პირდაპირ წაიღოთ გაუნაწილებელ მოგებაში. შემდეგი. როცა კომპანია დაფუძნებულია 2019 წლის ივნისში, მოგებას დარალში მონაცემები 6 თვის ჯამი იწერება თუ გასაჯაროებული 6-12 და დავაშვალოთ. გასაშვალოებული ხო ბუდიშით და დავაზუსტე ბალანსში 2019 წელი იწერება 31-12-2019. იცით როგორ არის? ანუ თუ თქვენი ანგაჟიგებო წელი თავდება 31 დეკემბრით, რა თქმა უნდა, მაშინ ბალანსში იწერება 31 დეკემბრის ნაშთები. მოგებაზარალში არ იწერება გასაშვალოებული, იწერება 6 თვის, რაც არის ფაქტიური მონაცემები. აი დაუშვათ მაგალითი, რო ვთქვათ, უცბად პირველი 6 თვე საერთოდ არაფერი არ იყო და მეორე 6 თვეში იყო სიტყვაზე 5000 ლარი შემოსავალი, 5000 ლარი ჩაჯდება შემოსავლებში. ანუ მეტი სხვა აცვლილება, კორექტირება ამ თანხას არ ჭირდება. იცით, რომ საშემოსავლო დეკლარაციის წარდგენისას 66 გრაფაში ფიზიკური პირთა რიცხოვნობა, რომელზეც გაცემულია მე-16 უჯაში ასახული თანხა, ავტომატურად ისება, რაც თქვენი სამსახურის მიერ არ უნდა იყოს გამოყენებული საწარმოს ზომითი კატეგორიის განსაზღვრისას. თქვენს მიერ შემოსავლობის სამსახურიდან გამოთხოვილი ინფორმაციის საფუძველზე, რასაც იყენებთ საშემოსავლო დეკლარაციაში, განაცემებში შეიძლება იყოს 12 თანამშრომელი, რომელზეც გაცემულია ხელფასი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ იმ თვეში დასაქმებულთა საშუალო რაოდენობა გამოთვლილი თქვენი სამსახურის მიერ დამტკიცებული ბრძანებებით უდრის 12. როგორ მოიქცეს ეს უნდა იყოს შემთხვევაში გადამხდელი? უნდა მოიქცეს ამ შემთხვევაში გადამხდელი. აქ ძალიან მარტივია, თქვენ თუ დარეგისტრირდებით ჩვენს პორტალზე და მიუთითებთ თანამშრომელთა რაოდენობას, აქტივებს შემოსავლს და განსაზღვრავთ კატეგორიას, ჩვენ მეტწილად თქვენ ინფორმაციას დავეყრნობით. თუმცა იმ შემთხვევაში, თუ არ არის ეს ინფორმაცია თქვენი მხრიდან მოწოდებული, ვიყენებთ ხოლმე შემოსავლების სამსახურის ინფორმაციას, რაც გარკვეულ მიახლოებულ ასე ვთქვათ, შედეგს გვაძლევს. რა თქმა უნდა, ეს შედეგი არ არის ზუსტი, მაგრამ კანონი გვაძლევს ამ საშუალებას, როცა კომპანია, ანუ საწარმო არ გამოდის კონტაქტზე და არ განსაზღვრავს თავის ზომითი კატეგორიას, მაშინ შეგვიძლია გონივრულად ვიხელმძღვანელოთ შემოსავლების სამსახურის ბაზი. ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე მასე, სანამ კომპანიას ფულად სანქციამდე სანამ მივა საქმე, აუცილებლად უგზავნით გაფრთხილებას, რომ თქვენ არ შემოსავლების სამსახურის მონაცემებით გევალებათ ანგარიშგების წარდგენა არ გაქვს წარდგენილი და თუ თქვენ არ გევალებათ ან განსხვავებული კატეგორია გაქვთ, გთხოვთ გამოგვიგზავნოთ შესაბამისი დამადასტურებელი მონაცემები. აქედან გამომდინარე, ჩვენ ასე ეგრევე არც ერთი კომპანია არ დაგვიჯარიმებია, სანამ არ გავკვეულოთ ნამდვილად ეკუთვნის თუ არა ჯარი. და დავით დავამატებ კიდევ, ანუ მეც რაღაც პატარა კომენტარს, ანუ ჩვენც ავიღებთ პირდაპირ ამ 12 შემოსავლობის სამსახურის ბაზა, ანუ შემოსავლობის სამსახური რა ინფორმაციასაც გვაწვდის ჩვენც რაღაც გარკვეული დაშვებებით და იმ წესით, რაც ჩვენ გვიწერია, ანუ არა ერთი თვის მონაცემს, არამედ წრილში ჩვენც დაახლოებით ვიცვლით იგივე ალგორითმით, რა ალგორითმითაც თქვენ უნდა დაითვალოთ ეს მონაცემები, ამიტომ რაღაც გარკვეულ დაშვებებს ჩვენც ვაკეთებთ. 150 ლარიანი საშემოსავლო შეღავათის ასახვა ფინანსურ ანგარიშგებაში 6 წლის განმავლობაში საგადასახადო კოდექსით კომპანიებს შეღავათი დაუწესდათ საშემოსავლო გადასახადში 150 ლარის ოდენობით, ეს თანხა როგორ უნდა აღირიცხოს?
აი საუბარია წყაროსთან დაკავებულ საშემოსავლოზე, ხელფასს რო გავცემთ, მე მგონი 750. დიახ, ეხა რო იყო 6 თვის განმავლობაში, მანამდე კიდე 6 თვის განმავლობაში, აი 150 ლარზეა საუბარი. დიახ, დიახ. აქ ორი მიდგომა, ვინაიდან სტანდარტში ცალსახად არ არის გაწერილი ამის აღრიცხვა და ვერც იქნება, იმიტომ რომ ეს ცალსახე ყველა შემთხვევას ვერ გავითვალისწინებთ. აქედან გამომდინარე ორი მიდგომა. პირველი ალბათ უფრო აკადემიური და უფრო სწორი იქნება, რომ აღნიშნული თანხა ვაღიაროთ შემოსავალში. აი პირობითად 125 ლარი ქონდა ადამიანს ხელფასი, 100 ლარი მივეცით, 25 გადავრიცხეთ ბიუჯეტში. ეხლა ბიუჯეტი აღარ ფლობს 75 ლარის გადარიცხვას და 25 ლარი ვაღიარეთ, 125 ლარი ისევ ხარჯად ვაღიარეთ და 25 ლარი ვაღიარეთ შემოსავლად. ეს ალბათ უფრო სწორი იქნება, თუმცა შეგვიძლია პირდაპირ 100 ლარი ვაღიაროთ ხარჯად, ხელფასს, ახელფასო ხარჯად და არც ეგ იქნება დიდი დანაშაული თქვენი მხრიდან. შემდგომი კითხვა, ვალდებულია თუ არა მომთხე კატეგორიის საწარმო გადააფასოს აქტივების საანგარიშგებო პერიოდის ბოლოსთვის? ნახეთ, როგორ არის აქტივის პირველად შეფასება, ზოგადად სტანდარტზე გადასვლის თარიღი არის 1 იანვარი 2018 წლის ან 31 დეკემბერი 2018 წლის. ამ თარიღში ხდება აქტივის შეფასება, ზოგადად არის აქტივი, არ არის სტანდარტის განმარტებიდან გამომდინარე და თუ არის აქტივი, მე ხდება ამ აქტივის შეფასება საბაზრო ღირებულებით და საბალანსო ღირებულებას ცდილდება სხვაობა, ასე ვთქვათ, მიდის გაუნაწილებელ მოგებაში, როგორც თქვენ და უკვე საბაზრო ღირებულებით ჯდება აქტივი 2018 წლის ბალანსზე. თუმცა შემდეგ უკვე გადაფასება აღარ ხდება ამ აქტივის, ასე ვთქვათ, ცოტა ეს გამარტივებული მიდგომა გვაქვს, რომ ზედმეტად არ დაიტვირთონ მეოთხე კატეგორიის საწარმოები, თუმცა აქ ძალიან მნიშვნელოვა, ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება უკვე ცვეთის მეთოდს, რა ცვეთას დაარიცხავთ ამ აქტივს. აქედან გამომდინარე, ცვეთის მეთოდი უნდა შეერჩეს სწორად, რომ ისე არ გამოვიდეს, რომ აქტივს ვიყენებთ კიდე საწარმოში, საწარმოო პროცესში, თუმცა მისი საბალანსო ღირებულება უკვე ნულია, იმიტომ რომ სულად გავცვლით. აი ესეთი რაღაცა რო აღარ დაგვემართ. მეოთხე კატეგორიის საწარმო, რომელიც იყენებს NSSF-ს, ვალდებულია თუ არა წარადგინოს განმარტებითი შენიშვნები? მეოთხე კატეგორიის საწარმოს აქვს უფლება ერთიოს, როგორც NSSF-ი, ასევე FAS სტანდარტი, თუმცა სტანდარტის არჩევა ნიშნავს, რომ მის ყველა მოთხოვნა უნდა დააკმაყოფილოს, ესეა სტანდარტი. შესაბამის თუ აერჩიოს NSSF-ს, განმარტებითი შენიშვნებიც უნდა წარადგინოს და შესადარის ინფორმაციაც და ყველაფერი, რასაც ითხოვს სტანდარტი. მარაგების გაუფასურების დროს რაიმე საგადასახადო რისკი თუ არსებობს, ითვალისწინებს თუ არა რაიმე საგადასახადო გადახდას? სალომე, თქვენ გაგიზიარებ. მე მანუალს, ასე ვთქვათ, სახელმძღვანელო აქვს ამაზე გამოცემული შემოსავლების სამსახურს. ზოგადად ამ მანუალის შინაარსი, ასე ვთქვათ, მიზანია გამოჩნდეს, რომ დებიტორული დავალიანების ჩამოწერა, ანუ ხარჯათა აღიარება ყოველთვის არ არის დაბეჭდვის ობიექტი მოგების გადასახადის მიზნებისთვის და თუ რა თქმა უნდა რეალურად მოხდა საწარმო, ანუ აქტივის გაუფასურება და ჩამოწერა ამის გამო არ დაიბეგრებით, მაგრამ ზოგჯერ არის ხოლმე შენიღბული ამ ოპერაციაში ამ საქონლის გატანა კომპანიიდან ფარული დივიდენდის სახით, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა მოხდება დაბეგვრა და შეიძლება საურავიც დაერიცხოს კომპანიას. თუმცა თუ ისევ და ისევ ესეთი ჩანაწერია კოდექსში, რომ ამ შემთხვევაში მტკიცების ტვირთი საგადასახადოს მხარეს არის, თუმცა ესეთი ჩანაწერი არის, რომ კოდექსის 136 მუხლია, ეს ცოტა ხნის წინ ვისაუბრეთ საგადასახადოსთან და იმიტომ ახსოვს, ავალდებულებს გადამხდელს, რომ ნებისმიერი დაბეგვრასთან დაკავშირებული ოპერაციების აღრიცხვა განახორციელოს იმგვარად, რომ შესაძლებელი იყოს მათი დაწყების, მიმდინარეობის და დასრულების კონტროლი.
აქედან გამომდინარე თქვენთან თუ მოვა საგადასახადო და გეტყვით აი ამ ოპერაციაზე რატომ მოხდა ესე, თქვენ აუცილებლად უნდა გქონდეთ შესაბამისი დოკუმენტაცია, რომ საკუთარი თავი ასე ვთქვათ დაიცვათ არასწორი საურავისგანან დარიცხვის. არამატერიალური აქტივი აქტივი განულებული ღირებულებით, რომელიც ისევ გამოყენებაშია, როგორ აისახება ფინანსურ ანგარიშებში. აი 2018 წლის ბალანსზე აუცილებლად უნდა შეაფასოთ საბაზრო ღირებულებით და შესაბამისად სხვაობა წაიღოთ გამონაწილებელ მოგებაში და შემდეგ უკვე გაცვიცოთ ისე ზუსტად როგორც ისი მოხმარება იქნება კომპანიის მიერ, ანუ ზუსტად უნდა ასახოს ამ აქტივის მოხმარება. ხო, და ცოტას დავამატებ, ანუ თუ რაღაც მე-16 წელს აღმოაჩენთ, რომ რაღაც მალე განულდება და თქვენ ისევ გამოიყენებთ რაღაც პირობითად კი 4-5 წელი, მაშინ ესე იგი არასწორად არიცხავდით ცვეთას და შეგიძლიათ შეცვალოთ ცვეთის მეთოდი და ცვეთის ნორმა ამ შემთხვევაში და უკვე აი ეს მუხლები მოგებაზარალში რაც გვაქვს მიჩიტებული საღვთო პოლიტიკის ცვლილებასთან დაკავშირებით, ამ შეცნობის დაშვებასთან დაკავშირებით, იქ გაასწოროთ ეს მონაცემები და ისე გაცვითოთ, რომ არ გამოიყენოთ ნულოვანი არამატერიალური აქტივი იქნება თუ მატერიალური. ბიუჯეტში ზედმეტად გადახდილი თანხა ფინანსური ანგარიშების რომელ გრაფას მიაკუთვნოთ? ზოგადად ცალკე მუხლი არ არის, ვალდებულების მხარეს არის, თუმცა აქტივების მხარეს არ არის და შეგიძლიათ სხვა აქტივებში გაუშვათ იმის და მიხედვით მოკლევადიანია თუ გრძელვადიანია. საწარმო, რომელსაც პირველად იყენებს მეოთხე კატეგორიის ფინანსური ანგარიშების სტანდარტს, რა უნდა გაითვალისწინოს? პირველ რიგში 2019 სექცია უნდა გაითვალისწინოს, სადაც წერია პირველად გამოყენების შესახებ, როგორ ხდება, რომ 31 დეკემბრით ამ 1 იანვრით ხდება სტანდარტზე გადასვლა 2018 წლის, ამ 18 წელს სპეციალურად ვახსენებ, არ მეშლება, ანუ 18-ში ხდება გადასვლა, ანუ 18-ში უნდა გადასულიყო ყველა კომპანია მეოთხე კატეგორიის. თუ პირობითად აქამდე არ არსებობდა და 20-ში დაარსდა, მაშინ 20 წელი იქნება მისი სტანდარტზე გადასვლის თარიღი და შესაბამისად მას აღარ ჭირდება აქტივების გადაფასება, უკვე საბაზრო ღირებულებით ექნება ყველა აქტივი. და ნუ რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა წაიკითხო სტანდარტი თვითსწავლების სახელმძღვანელო და ჩვენ აი ცოტა მოგვიანებით კიდე ჩავატარებთ ტრეინინგს გარკვეულ სექციებზე, აი სალომესთან თანამშრომლობით და იმ ტრეინინგსაც დაესწროს. ერთ-ერთი კომპანია არის შპს ნაწილობრივ ფინანსდება ბიუჯეტიდან, ეკუთვნის თუ არა ანგარიშების წარდგენა? შპს-ებს ეკუთვნით, არის სტანდარტი, არის კანონში დათქმა, რომ საბიუჯეტო ორგანიზაციებს არ ეკუთვნით, მაგრამ შპს-ები არ არიან საბიუჯეტო ორგანიზაციები, ამიტომ მათ ეკუთვნით წარდგენა ანგარიშების. როცა კომპანიას არ გააჩნია არც აქტივები და არც არავითარი აქტივობა 2020 წელს, ამ შემთხვევაში ნულოვანი იქნება? აი ამაზე შემოდის ძალიან ბევრი კითხვა. მე მგონი ლელა, ჩვენ ავტომატურ კითხვებშიც უნდა დავამატოთ ეს, გავიაროთ კოლეგებთან. ანუ ეს ყველაზე ხშირად დასმული კითხვა და აქ არის პასუხი ესეთი, რომ თუ კომპანია არის აქტიური, ჩვენ ამას შემოსავლების სამსახურიდან ვიგებთ და ადმინისტრირების პროცესი მხოლოდ აქტიურ კომპანიებთან განხორციელდება ადმინისტრაციული რესურსის დაზოგვის მიზნით. შესაბამისად, თუ კომპანია არა აქტიური, მას კანონით ევალება ანგარიშების წარდგენა მაინც, თუმცა ადმინისტრირების პროცესი ალბათ მაგ კომპანიის სავარაუდოდ ვერ განხორციელდება. ეს არის ესე ვთქვათ მოკლე პასუხი. ხო, თუმცა აი აქ რო არის მითითებული არ აქტივები არ გააჩნია, შეიძლება ეს кейსი არ იყოს და საწარმო რომელიც გაჩარებულია რაღაც ბალანსზე კონდეს რაღაც გარკვეული მუხლები და ასეთ შემთხვევაში უნდა შევავსოთ წესით კანონის მიხედვით ანგარიშებს და გამოგხსნათ სამსახური. იყო ესეთი შემთხვევა საქართველოს ისტორიაში, როცა მოხდა გარკვეული კომპანიების ლიკვიდაცია, ასე ვთქვათ, იძულებითი ლიკვიდაცია
და ამ საწარმოებს ასე დროს ჰქონდათ გარკვეული აქტივები თავის ბალანსზე. Ну, ეს რა თქმა უნდა, ცოტა ხარვეზით მოხდა ეს პროცესი. Да, амитом არის მნიშვნელოვანი, რომ მომავალშიც იგეგმება გარკვეულწილად ჩვენი რეესტრის გაწმენდა, თუმცა ჯერ ბოლომდე გადაწყვეტილი არ არის როგორ მოხდება ეს. აქედან გამომდინარე, თუ კომპანიას საკუთარი ბალანსი აქვს გარკვეული აქტივები, ვალდებულებები, კარგი იქნება, მიუხედავად იმისა, თუ არა აქტიური, რომ აუცილებლად აღრიცხოს ეგ აქტივები. Შეიძლება დებიტორები ქონდეს, შეიძლება რაღაც ქონება ქონდეს, თუმცა ქონება თუ აქვს ალბათ ქონების გადასახადისთვის. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ არ მოხდეს რაღაც გაუთვალისწინებელი. თუმცა შეიძლება არც მოხდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იყო ეს პრეცედენტი წარსულში და ამიტომ გეუბნებით ამ. ეკონეს თუ არა უცხოური საწარმოს ფილიალს, რომელიც არის მეოთხე კატეგორია, ფინანსური ანგარიშების წარდგენა და აქ მოხდა. არა, მეოთხე კატეგორიის ფილიალს ინდმე წარმეს არ ეკუთვნის, თუმცა მესამე კატეგორიის უკვე ფილიალსაც ინდმე წარმესაც ეკუთვნის, ეგეთი შეკითხვებით შემოდის. მეოთხე კატეგორიის საწარმოთა ანგარიშების სისტემაში აწურთვის ვალდებულების მოქმედება. ეს არის დიდი ალბათობით PDF ფაილის ატვირთვასთან დაკავშირებით, სავარაუდოდ PDF ფაილის ატვირთვა და მეოთხე კატეგორიის საწარმოებს არევალებად პირდაპირ ციფრულ ფორმებს ავსებენ. თუ მეოთხე კატეგორიის სტანდარტებს წარმოადგენთ. თუ მაღალი კატეგორიის მაშინ ტურფა. ანუ ისედაც სისტემაში, როდესაც თქვა მეოთხე კატეგორიის საწარმოს ფორმას აირჩევ, ასატურთი ველი ხრება, ანუ რომ წგინდოდეთ ვერ ატურთავთ. ამიტომ სისტემაში როდესაც შეხვალთ, არ გექნებათ ეს პრობლემა, რომ ვერ მოხდეთ ამ ნაწილს. თუ კომპანიის დირექტორი საქართველოს მოქალაქე არ არის და ვერ ჩამოდის საქართველოში, არ ყავს ბუღალტერი, რომ არ წარადგინოს ანგარიშება, რა სანქცია დაეკისრება? ამას გვეკითხება დირექტორი ალბათ. ალბათ. რომელიც საქართველოში არ არის და სხვა კონტექსტში. ალბათ ამის მოწერა თუ მოახერხა და ქალბატონ სალომესთან დაკავშირება ანგარიშგების წარდგენასაც მოახერხებს ამინაირად. თუ ამას გვეკითხება ბუღალტერი, რომელსაც გული შეტკივა, ისევ და ისევ. ძირითადად ეგეთი ადამიანები არიან, კი, რომლებსაც შესტკივათ და სანქციაზე რო გითხრათ ბატონო. აი, როგორც წინაზე, აი ახლა ცოტა ხნის წინ რაც ვთქვი, ანუ თუ აქტიურია და ება საშემოსავლოს მიერ ადმინისტრირება, ჩვენც გავაკეთებთ ადმინისტრირებას. თუ არ ხორციელდება და ნულოვანია, ყველაფერი ნული თუ აქვს, მაშინ ნუ შეუძლია უბრალოდ ადმინისტრირების პროცესს აცდება, თუმცა კანონი მაინც არ ათავისუფლებს ანგარიშგების წარდგენისგან. და თუ აქვს რაღაც გარკვეული აქტივები და საქმიანობა, ჯობია მაინც დარეგისტრირდეს და წარადგინოს ანგარიშგება, იმიტომ რომ ეს არ არის რთული, ძალიან მარტივი პროცესია, ზუსტად ალბათ 1 საათს დაკარგავს და გაიღებს ვთქვათ თავის დროს. ერთი კითხვა გამორჩა, რა არის ის შეცდომები, რომელიც ყველაზე ხშირად არის დაშვებული უწყესების შევსების დროს? მოკლედ მეოთხე კატეგორიის საწარმოს, როგორც ციცით, ანგარიშგების წარდგენა 2018 წელს ევალებოდა წესით პირველად და ამ პერიოდში სანამ ეს გადავადება გახდებოდა ცნობილი, 22000-მა საწარმომ გადმოაგზავნა და აი ეს 22000 საწარმოს ანგარიშგება რო დამუშავდა, ყველაზე დიდი შეცდომები რაც იყო, არასწორად ჩაწერილი მონაცემები შემოსავლებში, რომ მინუსი ნიშანი იყო ჩაწერილი, რაღაც აქტივები, ფულადის ახსრები მაგალითად რომ მინუს ნიშნით იყო, სწორედ აქედან გამომდინარე მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ თითოეული მუხლისთვის განსაზღვრული ყოფილიყო მინუსი არის თუ პლუსი, ეს მუხლი რომელი ნიშანი შეიძლება ჩაეწეროს. ეს იყო ყველაზე დიდი შეცდომა. ტექნიკურად არის ხოლმე კიდევ გარკვეული შეცდომები, მაგალითად ავიწყდება თუ შულობილი ყავთ, შულობილი საწარმო შესახებ ინფორმაციის მიჩნდება აი ამ ნაწილში, ხანდახან საანგარიშგებო პერიოდი არასწორად. ძალიან ხშირია ხოლმე შეცდომა, რომ მაგალითად როდესაც მშობელი საწარმოს ზოგად ინფორმაციაში, მშობელი საწარმოს შესახებ ინფორმაციას ვავსებ, იქ თავიანთ თავს წერენ, რეალურად კი უნდა ჩაწერონ. თუ ყავთ მშობელი, მაშინ წერთ მშობელ საწარმოს, თუ არ ყავთ არ უნდა, რაღაც კერძო პირი არის. ხშირი შეცდომა იყო ისევ და ისევ, რომ პლუს მინუს ნიშნები ეშლებოდათ, აი მაგალითად აქტივებს მინუს ნიშნით შეიძლება ჩასვა. ანუ იყო შემთხვევა მაგალითად, როცა ბუღალტერები ქვითავდნენ ერთმანეთთან აქტივებს და ვალდებულებებს და სადაც უფრო მოუხერხდებოდათ, იქ წერდნენ ხოლმე მაგალითად
აქტის ვალდებულებასთან გაკვეთა მინუს ნიშანი დაუჭდა და მაინც აქტივებში დაწერა. Პირველ რიგში გაკვეთვა, ანუ განაშვა, გადაფარვა, უთიერ გადაფარვა ჩვენ სტანდარტით დაუშვებელია აქტივი. აქტივად უნდა აღიაროთ ვალდებულება ვალდებულებად და ბალანსში ძირითადად რამოდენიმე გამონაკლისის გარდა ეს არის გაუნაწილებელი მოგება ზარალი ყველაფერი იწერება პლუს ნიშნით და კიდე მინუს ნიშნით იწერება საკუთარი აქციების სააქციო საზოგადოების შემთხვევაში. აი ნახეთ პირველი სექცია, აი პირველი თავიდან ფულადი აქტივები, მოთხოვნები, ავანსები, ყველაფერი დადებითი რიცხვებია. ანუ აი როგორც ცადო თუ არ ყოფილი, ახლა მე მინუსი ჩაუწერე წინ არ წერს მინუს ნიშანს, რაც ნიშნავს იმას, რომ ესე იგი ეს არის დადებითი რიცხვი. კი, კი, ერთადერთი მინუსით იწერება კაპიტალის ფარეს, აი კაპიტალში რო გადავიდეთ, ანუ ზემოთ ყველაფერი პლუსით არის. შეიძლება გარკვეულწილად საემისიო კაპიტალის გამინუსდეს, გამოსყიდული საკუთარი კაპიტალი იყოს მინუსით, გაუნაწილებელი მოგება შეიძლება იყოს მინუსით, გადაფასების რეზერვი უკვე ხედავთ რომ რუხთერშია და ამას ვეღარ შეავსებ. საკუთარი კაპიტალის სხვა კომპონენტები შეიძლება იყოს მინუსით, ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ სალომემ დასვა კითხვა, რა შეიძლება მოხდეს აქ, რა შეიძლება მოხდეს არის ესეთი დადგენილ გადასახდელიანი პენსიები, რომელიც საქართველოს დაანიშნულია, მაგრამ შეიძლება მოხდეს და შეიძლება გამინუსდეს ან გაბლუსდეს ეს მუხლი. აქედან გამომდინარე, მარტო კაპიტალის ნაწილში შეიძლება პლუს მინუსის ჩაწერა, მოგება ზარალის კუთხით უკვე ლელა მისაუბრა, ანუ ხარჯები იწერება მინუსით და შემოსავალი იწერება პლუსით. აქ მეტი სხვა ლოგიკა არ არის და დანარჩენი აი ლელა შენ რასაც ამბობდი ხშირად დაშვებით. აი ზოგად ინფორმაციის ნაწილში რო გადავდივართ, აი ხარ მშობლის საწარმოს შესახებ ინფორმაცია. აქ წერენ თავიანთ თავს, რაც არასწორია. თუ ჩვენ გვყავს მშობელი, ანუ სხვამ დაგვაკუთვნა, მაგ შემთხვევაში უნდა ჩავწეროთ აი აქ იმ კომპანიის დასახელება. შეზღუდვა არის ჩადებული საიდენტიფიკაციო კოდს არ უნდა ედრებოდეს, მაგრამ რატომღაც ბუღალტრები ჯიუტად ან მოლს მიაწერენ ან წერტილს ან რაღაცას და მაინც წერენ ხოლმე აქ რაღაც არარეალურ მონაცემებს. ჩვენ ამას ვუყურებთ და ჯგუფის დონეზეც ვადგენთ ამ ინფორმაციას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ინფორმაცია სწორად შევავსოთ. შულობილ საწარმოზე თუ არ ყავს, მაშინ ბუნებრივია არ ვავსებთ ამ ინფორმაციას. ანუ რას ვწერთ ამ საიდენტიფიკაციო ნომერში? თუ ჩობელი საწარმო არ გვყავს, მაშინ ტოვებთ ცარიელს და თუ გვყავს, მაშინ იმ საზღვარგარეთი იმ საწარმოს საიდენტიფიკაციო ნომერი უნდა ჩაწეროთ და არა თქვენი. ანუ იმ საწარმოს, ვინც არის თქვენი მშობლის საწარმო, პირობითად რაღაც ავსტრიაში გყავთ, ავსტრიას უთითებთ ქვეყანას, იმ საწარმოს საიდენტიფიკაციო კოდი რა არის და იმ საწარმოს დასახელება. იმას წერტ და არა თქვენსაც. თქვენი მონაცემები შეგსებულია და სისტემამ წამოღებულია საჯარო რეესტრიდან და შემოსავლების სამსახურიდან და საწარმოს შესახებ ისედაც იცის. ამას აღარ ავსებთ. თუ მშობელი გყავთ, მშობლის მონაცემებს წერტ აქ. თუ არ დაგტოვებთ ცარიელს. ხშირად რეკავენ ხოლმე, საქმიანობის სფეროები იწვევს ხოლმე კიდევ ძალიან ბევრ კითხვას, შემოდის ხოლმე მეილზე. განახლების ხილავს რო დავაჭერთ ხოლმე აქ, რაღაც სხვა მონაცემები მოდის ხოლმე და ამაზე ინსტრუქცია ვიდეოებშიც საუბრობთ, რომ თუ რაღაც სხვა ტიპის საქმიანობის სფეროა, მაშინ შევდივართ შემოსავლების სამსახურში, სადაც როდესაც არეგისტრირებთ სისტემა, მასი გაქვთ ეგრეთ წოდებული ნასეს კოდებს უთითებთ, რა არის თქვენი ძირითადი და მეორედი საქმიანობა და იქ რასაც მიუთითებთ, შემდგომ აქ ხელახლა უნდა დააჭიროთ განახლების ხილავს, რომ სწორი მონაცემები წამოიღოს თქვენი საწარმოს შესახებ. ეს არის აი ძირითადი ნაწილი, რაც შეცდომები იყო, რაღაც გარკვეულ ნაწილებზე, როგორც პლუს მინუს ნიშნებზე და დამატებით შემოწმებებზე ბალანსი მოგებას არ არის და ფულად სახსრები როგორ უკავშირდება ერთმანეთს, სამსახურო მიიღო გადაწყვეტილება და ჩავდეთ დამატებითი კონტროლების სისტემაში, მაგრამ აი ამ ზოგადი ინფორმაციის ნაწილს რაც შეეხება, აი ამაზე
ჩემი თხოვნა იქნება და არამარტო ჩემი, რომ მაქსიმალურად ყურადღებით შევასვათ და სწორად შევასვათ ეს ინფორმაციები. სხვა დანარჩენი აი ესე ზედაპირულ დონეზე ტექნიკურ ნაწილთან დაკავშირებით არ არის ხოლმე როგორც წესი და მარტივად ავსებენ საწარმოები ამ ინფორმაციას. შესაძლოა რაღაც გარკვეული ტექნიკური ხარვეზები გამოჩნდეს ხოლმე სისტემაში, თუმცა ჩვენი მხრიდან მაქსიმალურად მყისიერად ხდება ხოლმე რეაგირება. ცხელი ხაზი თუ გადატვირთულია ინფოსადესზე რა მეილები ჩემოდის, უპასუხოთ, არცერთ მეილი არ რჩება ჩვენი მხრიდან. თუმცა ეს ცხელ პერიოდში შეიძლება ისეთი მყისიერი არ იყოს ხოლმე როგორც ეხლა მაგალითად. ამიტომ თვად 1 ოქტომბერს ნუ დავალოდებით და თუ ანგარიშება მზად გვაქვს, შეგვიძლია ნელ-ნელა დავიწყოთ სისტემაში აქტივობა. კარგით, გავაგრძელოთ. კი არა და ამ სლაიდზე ვფიქრობ, რომ ამოვწურეთ კითხვები და გადავიდეთ შემდგომ სლაიდზე. და დიდი კითხვა, ვეწევის საშუალო მომსახურებას უცხოურ ავიაკომპანიებსა, ავიალაინერებს. ლელა, რო დავზოგოთ, ეს იმდენად სპეციფიური კითხვაა, რომ ალბათ ვინც გამოაგზავნა ეს კითხვა, იცის, იცნო უკვე თავისი კითხვა. შეგვიძლია კითხვა არ წავიკითხოთ, იმიტომ რომ ზოგადი პასუხი უნდა გავცე მაინც. ანუ თუ შუამავალი ვარ ჩვენთან სტანდარტში არის შემოსავლების აღრიცხვა როგორ ხდება, თუ ჩემი შემოსავალი არის საკომისიო, მაშინ საკომისიო შემოსავალი იქნება ჩემი, ანუ თუ ტრანზიტულად გადის ჩემთან თანხები, ამ ტრანზიტულ თანხებს შემოსავლად არ ვაღიარებ და კიდევ არის ესეთი კითხვა აქტივები და ვალდებულება, თუ აქ წერია რომ დამატებით აღნიშნავ, მაინც ბოლოს წავიკითხავ, რომ თვითფინავს რომ არ შეექმნას პრობლემა მოფრენა გაფრენაზე, ეს შერეკილებში როგორც არის აფრენა გაფრენის გეგმა რომ არ შეიზღუდოს, ვალდებულებების დაფარვა ეკისრება ჩვენს კომპანიას. ესე იგი, თუ კომპანიამ აიღო ეს ვალდებულება, რომ მას ეკისრება ამის დაფარვა, ეს იქნება მისი მოკლევადიანი ვალდებულება, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს აღრიცხული ბალანსზე და თუ ეს უჭვიდავს ზომით კატეგორიის განსაზღვრისას, შესაბამისად გამოდის რომ უნდა გადაუჭვიდოს, იმიტომ რომ ნებისმიერი აქტივი, რომელიც ანუ აქტივის განმარტება შეიძლება კანონში ნახოთ, კანონში კი არა, ფოდიში, სტანდარტში. ანუ რესურსი, რომელსაც აკონტროლებს კომპანია და რომიდანაც ეკონომიკური სარგებლის მიღებას მოელის, ეს აქტივი აქტივად უნდა აღიარდეს და ნებისმიერი ვალდებულება, ანუ ნებისმიერი ტიპის, რომელიც იწევს კომპანიიდან გარკვეული თანხების გასვლას, უნდა აღიარდეს როგორც ვალდებულება და ნუ ამას ვერ გავეცე. ფორმების სრულების გამო ვინც გავაგზავნეთ ანგარიშება დაზუსტება მოგვიწევს? არა, ასეთ შემთხვევაში თუ ანუ ეს რაზე არის, იცით ლელა, საუბარი, აი როდეს დიახ, ანუ აი რო გააწითლა მესამე კატეგორიის დროსაც რომ იყო შარშამპნის სექტემბრის პერიოდში რომ მოხდა ცვლილება, ეხლაც შეიძლება ზოგიერთ მაგალითად გაწითლებული კონდეს წინა წლები რომელიც ნებაყოფლობით გაიგზავნა ამ ფორმების ცვლილების გამო, ანუ არ მოხდეს დაკორექტირება ჩვეულებრივ დატომს, ხო? წინა წლებში აქტუალურია, ეს აქტუალურია ის სტანდარტი, რა სტანდარტითაც მაშინ ხან ფანელობდით, ამიტომ წინა წლებს არ ვეხებით, არ ჭირდება იმას კორექტირება. ანუ ძალიან მარტივია, თქვენ თუ ანგარიშგების სტატუსი გაქვთ გასაჯაროებული უკვე და სამსახური აღარ გიხარვესებთ, მაშინ შევეშვათ, გასაჯაროებულია, რეპორტაზია გაშვებული ეს ანგარიშგება უკვე და ამიტომ აღარ არის დამატებითი ჩვენი მხრიდან რეაგირება საჭირო, მაგრამ თუ სამსახური დაგიხარვესებთ, იმიტომ რომ ეხა იყო მეოთხე კატეგორიის გარკვეული ნაწილი გზავნის უკვე ანგარიშგებებს და რამოდენიმე ჰქონდა ეს ასე ვთქვათ გამოეპარა სისტემას და ჰქონდა რაღაც გარკვეული ხარვეზები, ასეთ შემთხვევაში სამსახურში რო გადმოგზავნით, სამსახურში დაგიხარვესებთ, მოგცემთ საშუალებას რომ გაასწორებთ ეს ინფორმაცია და თავიდან გადმოგზავნოთ. თუმცა ის რომ 18-ში ან 19-ში თუ რამე წარმოადგენთ იმის კორექტირება არის ახლა საჭირო? არა, ეს არ არის საჭირო, ამიტომ შეგიძლიათ მშვიდად გააგრძელოთ ამ მხრივ ცხოვრება. მთავარია 2020 წლის ანგარიშგებას მივხედოთ და ის გამოაგზავნოთ. აქვე ვიტყვი რომ სისტემა იჭერს ასე ვთქვათ იმ შემთხვევას, როცა ბალანსი არ ბალანსდება მაგალითად, ან მოგება ზარალი და ბალანს შორის არის დისბალანსი.
ძირითადად უმეტეს შემთხვევაში მოხდა შარშანწინაც ამის გამოვლენა და არ აგზავნებს ანგარიშგებას, მაგრამ იყო რაღაც შემთხვევები პროგრამული შეცდომები, რომ მაინც გამოაგზავნეს კომპანიებმა ანგარიშგება და ჰქონდათ დისბალანსი. მაგის შემდეგ გამოვიკვლიეთ და გარკვეული შეცდომები იყო და გავასწორებთ ჩვენ სისტემაში. თუმცა შეიძლება ესეთ კომპანიებს წელს რო შევლენ ანგარიშგების წარდგენისას 18 წლის მონაცემები გაუწითლოს პროგრამა. ასეთ შემთხვევაში 18 ტივე წელში, ანუ 2018 წლის სვეტში უნდა მოხდეს გასწორება ამ ინფორმაციის, რომ მოხერხდეს ანგარიშგების გადმოგზავნა. ვინაიდან არ იყო სავალდებულო ანგარიშგების წარდგენა ამ წლებში, ჩვენც აღარ შევაწუხეთ მეოთხე კატეგორიის საწარმოები ხარვეზებით და გასწორებებით, ვინაიდან ზუსტად ამ დღის მოლოდინი ჰქონდა, რომ წელს რო შევლენ ანგარიშგების წარსადგენად, იქ გაუწითლებს და თავისთავად მოუწევს, რომ 2018 წლის მონაცემები ასე ვთქვათ და შეასწორო. აი ეს პატარა. კარგი. შემდგომი კითხვა ისევ შეჩერებულ საწარმოებს ეხება, ანუ 2015 წელს რაღაც მოძრაობები ჰქონდა, ნაშთი ჰქონდა 2018 წელს ანგარიშგებაშიო და ამის შემდგომ უკვე აღარაფერი აღარ ქონია და ერთი და იგივე ციფრები უნდა ვაგზავნოთ თუ არაო და მგონი ამაზე დათომ ამომწურავად გავცა პასუხი. კანონით გევალებათ ანგარიშგების წარდგენა, თუმცა თუ არ წარადგენდა ყველაფერი ნულია, ალბათ ადმინისტრირების კუთხით ჯარიმას ალბათ აცდებით. რომელსაც დროებით შეჩერებული აქვს საქმიანობა 2020 წლიდან, ვალდებულია თუ არა გაგზავნოთ წინა წლების ფინანსური ანგარიშგება. ვალდებული არ არის, ვალდებულება 24 კატეგორიის საწარმოებს გადაუადდათ და წლევანდელი წლიდან 2020 წლის ანგარიშგების წარდგენა ხდება სავალდებულოდ, წინა წლების 19 და 18 იყო ნებაყოფლობითი, ამიტომ შეგიძლიათ 18 და 19 წლის ანგარიშგება არ წარადგინოთ. თუმცა 2020 წლის ანგარიშგებაში შესადარის სვეტებში არის 19 და 18 წლის ინფორმაცია და იმის შევსება სავალდებულოა. მაინტერესებს ფინანსურ ანგარიშგებას აბარებს ყველა შეფას თუ წლიური ბრუნვა არ აღემატა? კი, ყველა შეფას აბარებს, არ აქვს მნიშვნელობა წლიური ბრუნვა რამდენია. ორგანიზაცია, რომელიც დარეგისტრირდა 2020 წელში და მხოლოდ ნულოვანები აქვს წარდგენილი, რადგან ბრუნვა ჯერ არ აქვს და არც საქმიანობა დაუწყია, ეკონომიკური საქმიანობა დაუწყია, არის თუ არა წარადგინოს ანგარიშგება და თუ ვალდებულია რაფორმით? კი, ანუ ყველა საწარმო მოკლედ დაჩერებულია ფუნქციონირებადი, არაფუნქციონირებადია, თუ სუბიექტის გამარტება საკმაყოფილებს, ვალდებულია რომ წარადგინოს ანგარიშგება და თუ ნოლები გაქვთ, შეგიძლიათ არაფუნქციონირებადს ამონიშნავთ პირველ გვერდზე, რომ არ ხართ ფუნქციონირებადი საწარმო და ასეთ შემთხვევაში სისტემა მოგცემთ საშუალებას ნულოვანი ანგარიშგება გადმოგზავნოთ, ანუ ნულებით შევწოთ. რამდენი წლის ანგარიშგება უნდა ჩააბაროთ მეოთხე კატეგორიის საწარმო? ვფიქრობ, ამას პირველ სლაიდში გავეცით კითხვა, ანუ 3 წლის ინფორმაციას ვაბარებთ, თუმცა 2020 წლის ანგარიშგებას ვაბარებთ და ეს 2020 წლის ანგარიშგება მოიცავს პაკეტი სრულად 19 და 18 წლის ინფორმაციას. დახარვეზება როდიდანაა შესაძლებელი თუ აღმოჩენილი იქნა რაიმე უზუსტობა ანგარიშგებაში? როგორც კი გააგზავნით, იმ წუთიდანვე შეგიძლიათ დახარვეზების მოთხოვნა თქვენ თვითონ გამოაგზავნოთ, თუმცა ეს შემოდის სამსახურში, სამსახური გაიცნობა მიზეს, ან თქვენ თითქმის მიზეს, რატომ ხდება საჭირო ანგარიშგების უკან გათხოვა და ასე ვთქვათ დაკორექტირება, და სამსახური თუ დაგიდასტურებთ და ლეგიტიმურად ჩათვლით თქვენ სახს მიზეს, დაგიბრუნებთ უკან ანგარიშგებას და შეგიძლიათ გაასწოროთ. მაგრამ რაც შეეხება სამსახურიდან დახარვეზებას, გადმოგზავნიდან სამსახურს აქვს ერთი თვე იმისთვის, რომ შეამოწმოს თქვენს მიერ წარდგენილი ინფორმაცია და საჭიროების შემთხვევაში დაახარვეზოს ან გაასაჯაროს პირდაპირ რეპორტალზე. პანდემიის დროს, როცა დაიკეტა ობიექტები და ამ პერიოდში 10 თანამშრომლი და ონლაინ მუშაობდა მხოლოდ 2. ამ თვეებში თანამშრომელთა საშუალო რაოდენობის გამოთვლისას 2 უნდა შევიყვანოთ თუ 10, ანუ რა გაგვიშვია, ანუ არ გაგვიშვია სამსახურიდან ის 8 და მერე დავაბრუნებთ, მაგრამ როცა დაკეტილი ვიყავით, დარიცხვაც არ გაგვიკეთებია მათზე.
Amas meu pasuhe. Iti ca, eca or sa agrit scaut turuas categorii istuis didi gansuave barari. Pir mainz meotre categoria siat atamde. Anam shomeli meotre siat. Tunca, acti urat ramde in scaudat da sakme buli isuna shevide satvalavshi. Tu, este cu atât cel pas uchtidit, da, aramușau evdit, este cu atât. Arpiric, aruchtidit, oameni. Vreau ca și obit arga ușuri. Tarit scoat arga ușuri, e trebuie amat să o am, cel pas arer. Anu, practiculat ca ușuri, ho, nu e nimic, cel pas tu aruchtidit, a fi da gaum din are, nu, ori una și evdit, s-a tvaloș. Albat როგორც უხელფასო შეგულება, ხო, ესე არის ხა ბევრი სტატუსი შემოვიდა, მოკლედ შეჩერებული შეწყვეტილი და სავარაუდოდ ალბათ შეჩერებული სტატუსი ქონდა ERS-ზე, ხო? და შეჩერება ნიშნავს, რომ სავარაუდოდ ხელფასით შეიძლება არ ეძლეოდეს იდეაში თანამშრომელი, მაგრამ დროებით არ მუშაობს, აი ესეთი სტატუსი შეიძლება ქონდეს და შესაბამისად ალბათ ამასთან დაკავშირებით არის კითხვა. იცით რა არის? ესე რო არ გამო, ანუ იყო კომპანიები, რომლებიც რომლებიც ხელფას უხდიდნენ თანამშრომლებს, მაგრამ დატვირთვით ვერ ტვირთავდნენ. უკეთრავად, ჩემი შეკითხვა და შეიძლება დავაწუსტო? ანუ თქვათ ეს მეოთხე, აი მე უფრო მესამე კატეგორიაზე მაინტერესებს, ხო, ბევრი თანამშრომლები არიან, ეს უბრალოდ მაგალითად მოვიყვანე. აი თქვათ 30-დან მუშაობდა მარტო 10 ონლაინ, რა, დანარჩენები არ მუშაობდნენ. Ანუ 10 უნდა შევიდეს სათვალოში. 10, ხო, ანუ ვისაც ვუხდიდით იმ თვეებში ხელფას, ეს საშუალო რო გამოგვყავთ. დიდი მადლობა. Არა, მე ცოტა სხვა кейსსა, ანუ შემთხვევასაც ვამბობ, როცა ვუხდი ხელფას, მაგრამ რეალურად არ მუშაობდნენ. ماشي, რეესტრიც არ არსებობდა დაქირავებულ პირთან. წინა პანდემიის დროს იყოს 2020 წელზეა საუბარი. დიახ, 20 წელს. Vreau ჩვენ თვითონ აი ესე ვერ ვამუშავებთ, იმიტომ რომ დაიკეტა ობიექტები და არ მუშაობთ. Ანუ თქვენ შემთხვევაში კი, ანუ თქვენ შემთხვევა უფრო მარტივია და მე მგონი პასუხიც გასაგები იყო, ხო? გასაგებია, დიახ. კი, ანუ ეხა არის შემთხვევა, როცა ხელფას უხდიდნენ და არ ამუშავებდნენ, ანუ პირიქით. ანუ თქვენ არ უხდიდით, არც ამუშავებდით. Ვერ უხდიდით, დაკეტილი იყო ობიექტები. Არა, გასაგები, ანუ სხვა შემთხვევაზე საუბრ. კი, ბატონო. Როცა რა ვქნათ იმ შემთხვევაში იმ საწარმოებმა, ვინც თანამშრომელი არ გაუშვა ხელფას უხდის, მაგრამ სინამდვილეში ვერ ამუშავებს. ასეთ შემთხვევაში აჯობებს, რომ თუ ეს რაოდენობის ცვლილება იწვევს კატეგორიის ცვლილებას და მისთვის ეს გადამწყვეტია და მნიშვნელოვანია, აუცილებლად მოგვართოს წერილობით და ესეთ საწარმოებს ჩვენ შევხვდებით, გამოვითხოვთ დამატებით იმ ინფორმაციას, რომ ნამდვილად ესე ხდებოდა და შეიძლება რაღაც ან კატეგორიას თუ უცვლის და უწყვეტს, ასეთ შემთხვევაში უფრო სამაგისოდ გადაწყდეს ეს თემა. რომ არ მოხდეს თანამშრომლის გაშვება მხოლოდ იმის გამო, რომ კატეგორია შეიცვალოს. დიახ, და მეც დავასუსტებ ერთ თემას, კატეგორია მხოლოდ ერთი კრიტერიუმით, არა სხვა ორი კრიტერიუმით და გარდა ამისა 2016 წლიდან, ანუ მთელი ჯაჭვით უნდა გადავითვალოთ, ამიტომ შეიძლება სულ რომ მეორე კატეგორია იყოთ, მხოლოდ ამ ერთი კრიტერიუმით საერთოდ არ ახდენდეს გავლენას თქვენს მიმდინარე 2020 წლის კატეგორიაზე, ამიტომ ამას მიმოქციოთ ყურადღება. Კომანდიტური საზოგადოებისთვისაც ისეთივე აღრიცხვა უნდა გაწარმოოთ, როგორც ჩიპსის შემთხვევაში, თუ რამე სხვა განსხვავებული მიდგომა არის გათვალისწინებული. კი, საჩარო, ანუ ჩვეულებრივი იურიდიული პირია, კერძო სამართლის, ჩიპსისგან არანაირი არ განსხვავდება, ყოველ შემთხვევაში ანგარიშგების კუთხით. მოხდება თუ არა და ორი კითხვა, რომელიც შემდგომ სალომემ დაბეზუსტა, მოხდება თუ არა ანგარიშგების წარდგენისას ბალანსზე არსებული საგადასახადო ვალდებულების ნაშთისა და ERS-ზე არსებული ნაშთის კონტროლი. და დავითვალოთ, აქ არის ეს კითხვა, მე როგორც გავიგე ეს კითხვა, ანუ არის ესეთი ანუ შემოსავლების სამსახური ჩვენ ანგარიშგებებს შეხედავს, გაანალიზებს და რა თქმა უნდა ამ მოხსას შეხედავს, აქედან გამომდინარე, ნუ მეტი ახლა იქით რას მოიმოქმედებს შემოსავლების სამსახური, ამას ჩვენ ვერ გიპასუხებთ, არ ვიცით. შესაბამისად, თუ რაღაცა აცდენილი უნდა იყოს და აი ეს დასაბუთებადია და
ახსნადია, მაშინ პრობლემა არ იქნება. თუ იდენტური უნდა იყოს, მაგ შემთხვევაში იდენტური უნდა იყოს. მაინტერესებს იჯარით აღებული ქონების კეთილმოწყობის აღრიცხვის საკითხი. კი, აი ძალიან საინტერესო კითხვა იყო. ჩვენ მეოთხე კატეგორიის სტანდარტში საცალსახად არ გვაქვს გაწერილი, არც თვითსწავლებაში გამოგვჩა ეს თემა, თუმცა გამოგვჩა იმიტომ, რომ ფიქრობთ, რომ თავისთავად იგულისხმებოდა. აქ ჩვეულებრივად აქტიურად ვაღიარებთ ამ კეთილმოწყობას და გავცვითავთ ან ქირის პერიოდზე, ან იჯარის პერიოდზე, ან მომსახურების ვადაზე, რომელიც იქნება უფრო ნაკლებ.